ამარ ჯობა მეგობრებო. იშვიათად უბრალოდ დანებზე რომ ვიდეო შემოგთავაზოთ ხოლმე, თუმცა თუ რამე საინტერესო გასალესია რაღაცა ისეთი არ არის, მაგრამ ნუ ძალიან საინტერესო სტუმრები მყავს სახელოსნოში და გადავწყვიტე პატარა ვიდეო ჩავწერო. ყველასათვის ცნობილი ბრენდი შიროგოროვი, ნუ დანების მოყვარულებისათვის რა თქმა უნდა ორი ძალიან საინტერესო დანო აქვს შიროგოროვის მიერ გაკეთებული. აი ამ დანით დავისწყებ. ეს არის შიროგოროვი, მოდელს ვერ გეტყვით სამწუხაროდ. ტაბარგანის პროტოტიპი არის, ანუ აქედან წამოვიდა მე მოდელი ტაბარგანი. შიროგოროვის ერთ-ერთი პირველი განაკეთებიდან არის. ძალიან სასაცილო მასალები აქვს გამოყენებული, ტექსტოლიტი, 14 mf, ალბათ მაშინ რაზეც მიუწვდებოდა ხელი. Ну, титани ალბათ იშოვა, თუმცა ერთი სისქის ტიტანი იშოვა ალბათ, აი ხედავთ, ესე დაინერები ტიტანის არის და კლიფსაც იგივე სისქი არის და კლიფსაც მანდანა აქვს განაკეთები. მე გავსი კლიფსა რომ მოვიძიე, კიდე შევხვდა რამდენიმე მოდელზე. აქედან იხვეწებოდა მე მგონი. დანარჩენი აქსის ლოქით და შაიბებზე. Ну, ძალიან ძალიან საკოლექციო არის ჩემი აზრით და განსაკუთრებული არის კითხვები არ არის მის წარმომავლობასთან და ორიგინალურობასთან დაკავშირებით. Ну, ჩემთვის არ არსებობს კითხვა შიროგოროვსაც მივწერე ოფიციალურ საიტზე და ну, ისეთი პასუხი გამცეს, რომ ჩემთვის საკმარისი არის. მითხრეს, რომ ну, ძალიან გავს, ეგ უნდა იყოს, თუმცა 100%-იანი პასუხის თქმა სურათით არ შეიძლება და ჯობს გაიგზავნოს. დანარჩენი მე თვითონაც პატარა მოძიე ჩავეძიე ინტერნეტში, რამდენიმე პოსტი დავდე მეგობარიც დამეხმარა და უცხოურ ჯგუფებში და ну კითხვები არ არის ძველ მოდელებს გავს კიდევ ამოიქეკა რამდენიმე ძველი მოდელი და ну იგივეები არის ყველაფერი აი საწყობის ხარისხი გენერალური ტექნოლოგიით აწყობდა. მოკლედ ტაბარგანის პროტოტიპი მეგობრებო, აიქიდან დაიწყო შიროგოროვმა, ახლა რამდენად პირველი არის და მანამდე რამდენიდან აქონა განაკეთები ეგ არ ვიცი, რა თქმა უნდა სუპირველი ერ იქნება და სუპირველის ესეც ვერ გააკეთებ, თუმცა ერთ-ერთი პირველი არის და სანამ სერიულ წარმოებაში წავიდოდა და სანამ უკვე პოპულარული გახდებოდა ეს და შემდეგი. ეხლა გამიმართლა მეორე კიდევა ესეთი შიროგოროვიდან, ესეც განსაკუთრებული მოდელი. ეს არის 111 მოდელი. Ну, ჩემი აზრით ფასის ხრი ალბათ ამღირებულებიდან არ ქონია. 111 მოდელი ქონა წინაზე, თუმცა ის სერიული იყო როგორც მახსოვს. ეს არის custom ვერსია. ორმაგაც საინტერესოა, იმიტომ რომ მე პატრონის ცნობით არის შიროგოროვის მე თავისთვის გაკეთებული დანა. სიმართლე გითხრათ, სურათებიც ვერ მოვიძიე ზუსტად ამ მოდელის. რა თავისთვის ქონდა გაკეთებული, აი ესეთი 1X 35 ფოლადით. Ну, რა გითხრათ, ცოტა ემოციის ქვეშ ვარ, აი ესეთი ორი ლეგენდა, ეს ლეგენდა არის ჩემთვის შიროგოროვი, მიჩეული არა ვარ მსგავსი კლასის დანებს. და აი ესეთი პირველი განაკეთებიდან რომ არის ჩემთან ახლა ხელში რომ მიჭირავს და რომ უყურებ თუ ადამიანმა რამხელა გზა გაიარა აი ამ დანიდან აი აქამდე. ახლა აი ამ დანის შექმნა რომ უყურებ წარმოუდგენელი არ არის ხო, იდეაში შესაძლებელია კარგი პლოსკო შლიფები, ტოკანის ანოკები, კაი გრინდერი, კაი ხელი, ცოტა ნერვები მონდომება და შეძლებს გავსი კლასის დანას. მაგრამ აი ამ დანას რომ უყურებ და ну компания да регистрира албат агар махсус зустат 2007-ში თუ არ მეშლება ან 5-ში თუ 10-ში 9-ში რაღაც ეგრე რა მაგ მიდამოებში და არეგისტრეს მაშინ კომპანია და იქიდან რუსეთში რომ დაიწყებ რა და აი იქიდან აი აქამდე რომ მიხვალ დარწმუნებული ვარ უამრავი პრობლემა უამრავი განსაცდელი უამრავი სერიოზული გადაწყვეტილება მისაღები ალბათ ბევრი არის კიდევ რა ვინც აკეთებდა თქვათ იმ დროს აი მსგავსი კლასის დანებს რა და ზოგმა ვერ მიაღწია ზოგმა ზოგი გაეშვა ზოგი შეეშვა, ზოგი სხვა რამეზე გადაერთო, თუმცა აი შიროგოროვმა აიქიდან დაიწყო და დღესდღეობით ну აი ესეთი დანა შექმნა. ამ დანას რო უყურებ რა გითხრათ, რაღაც უყურებ თითქოს რაღაც მომავლი დან არის დანა. შეიძლება კიდევ ერთხელ მეურებ ემოციის ქვეშ ვარ, მაგრამ ну ადვილი არ არის ესეთი დანის შექმნა, რა თქმა უნდა. თვითონ კლიპსაც ცალკე ნიმუშია. თუ ჩანს ეს ხაზები, ეს ფრეზეროკა, დეტალები, აი მარტო კლიფსაზე რამდენი არის ნამუშევარი. თითოეული დეტალი.
Nu, a gîtxrat. Asevi, romeunele bine așchun mereu gaz dana vizem. Mă gîtxem ian cai dana, tu ara cai dana, rana ira tu naud cu dabali clasic dana zeu. Mașina da, coluan pastan mi marte bășii, an ragat pastan mi marte bășii. Tom ca, sazom mi arim zgavsi clasic dana bie. Am arătat șiru guru bie arăt xovaris, xodas xobren de bici. Sazom mi arim se stres de obis. Xoar șe ilba, ise dana mi moi gonor ro, esu ca modzul de esu. Egal pasu xob de sim droiz gamu tu esu mara. Stres de obis, xoar chem tu sazom mi arim zgavsi clasic dana bie. Cargi dana bie arăt se sene. High class-ის დანები და ნაჩენი მე უკვე მოდის უფრო და უფრო დაბალი კლასის დანები და ყოველთვის უნდა დააყოლო ხოლმე ან ფასთან მიმართებაში ან რაღაცასთან მიმართებაში რომ არის კაი დანა თორემ ზოგადად ჩემთვის დღესდღეობით საზომი არის მსგავსი დანები დანარჩენი დანა გაილესა ჩვენთან დაზიანებული იყო არ ვიცი როგორც მე პატრონის ინფორმაციით ჩვენთან გაილესა პირველად შიროგოროვი არ ვიცი რაზე ხმარობდა, აქ რეკურვა ქონა, შეიძლება დიდი ხანი ქონა მოხმარებაში რა და აი პატარა რეკურვა ქონა გამოკაჩენილი, ძალიან გამიჭირდა ამ რეკურვის გამოსწორება, ისე რომ აქეთ არა მოსულიყავი, თუმცა შევძელი რეკურვა გამოსწორდა, ლესვით სტანდარტულად გაილესა, ნუ ამ ფოლადს პირველად მას მიძლობდი სახელოსნოში, საინტერესო ფოლადი არის, სიბასრე. Ეხლა ეს დანა დღეს არ გალესილა, რამდენიმე დღის უკან გაილესა და უბრალოდ ეს დანაც რომ მოიტანეს, ესეც წამოაყოლა რა და სიბასრე ცოტა დაკარგული აქვს თავიდან რომ ნახე ლესვას რომ მორჩი, ბევრად უფრო ადვილად ჭრიდა ხელსახოცს, ბევრად უფრო ადვილად აი ესე ქარივით გაჭრა ხელსახოცი. მაქვს მაგისი პატარა ვიდეოც და ჩამომუტაჟებ წინაზე რომ მორჩი ლესვას გადავიღე. ბატონო, ნუ დღესდღეობით აი ესეთ მდგომარეობაში არის, თუმცა მაინც რაღაც ამაყად უმკლავდება ხელსახოცს. ხელსახოცის ჭრა ისეთ რო სპეციფიური არის. დანარჩენი, სხვა რა თქვა, საზღვარგარეთთან არის ჩამოსული სტუმარი და ესეთ დანები აქვს წამოყოლილი და გაგვალესინა ჩვენ გვანდო, არ ვიცი კიდევ მოხდება თუ არა, თუ უმასპინძლებ თუ არა ამ დანებს სახელოსნოში. მინუტუჩკო, სახათი სახათი. Nu am unebit umas mizlebdi, kidev am danev chventan sakhelosmeshi. Kai batono, malloba qura dgebisatvis.